სახელითა მამისათა, და-ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არის ღმერთი. არსა იყოს. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს ღმერთმა მრავალს დაგასწროთ თქვენ და სრულიად საქართველო. ამინ. დღევანდელ დღეს დანო და ძმანო მოგეხსენებათ წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს პეტრე პავლობის დღესასწაულს. პეტრე პავლობა ესე ქვია ამას, ესენი არიან მოციქულთა თავნი და მინდა გითხრათ, რომ ჩვენს წარმოდგენაში ხშირად, რადგანაც ვამბობთ, რომ ისინი მოციქულთა თავნი არიან, პეტრე და პავლე ხანზე უყურებთ, როგორ არიან ჩახუტებულები ერთმანეთს. სინამდვილეში არის ორი აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული ადამიანი. იმდენად განსხვავებული ადამიანი, რომ მოყოლით ეს ამბავი ალბათ ძნელი გასაგები იქნება. რაღაცნაირად წმინდა წერილს კარგად უნდა იცნობდეს თითოეული თქვენგანი, ამას სარკაზმით არ ვამბობ, ვამბობ ნამდვილად, ესე უნდა იცნობდეს ჩვენი მოვალეობა ესა და ჯერა რომ თქვენ ამაში მოწადინებული ხართ და როდესაც ამ ყველაფერს წაიკითხავთ, ნახავთ, აღმოაჩენთ, რომ ჩვენ რომ რაღაცა კრიტერიუმებს ვაყალიბებთ, რაღაც ფორმებს ვაძლევთ ადამიანს და ვფიქრობთ, რომ წმინდანი ასეთი უნდა იყოს. ერთი ადამიანი ასე ფიქრობს, რომ წმინდანია, მეორე სხვანაირად ფიქრობს, ვიღაცა სხვანაირად ფიქრობს. სინამდვილეში ჩვენი ფიქრები შეიძლება საერთოდ არ შეესაბამებოდეს სინამდვილეს. იმიტომ რომ ჩვენს წარმოდგენაში შექმნილი ვიღაცის სიწმინდე სხვის წარმოდგენაში საერთოდ არ წარმოადგენდეს სიწმინდეს და პირიქით იმას რაც გონია წმინდა საერთოდ ჩემთვის არ წარმოადგენდა. აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ რომელიმე არაწმინდად იქცეოდა. აქ საუბარია მათ თვისებებზე, მათ ხასიათებზე, მათ ცხოვრებაზე, მათ დამოკიდებულებაზე, მათ ურთიერთობაზე ადამიანებთან. ამიტომაც არ შეიძლება არც თანამედროვე სამყაროში არ შეიძლება, რომ ჩვენს ყველა მღვდელს ერთნაირი თვალით უყურებდეთ და ყველა მღვდელისგან ერთი და იგივეს ველოდებოდეთ. ფუტკრის ოჯახი ხომ გინახავთ? ფუტკრის ოჯახში თაფლს ყველა კი არ ამზადებს. ვიღაცას ქვია მუშა ფუტკარი, გადის და მოაქვს ეს მასალა. ვიღაცა დავალება აქვს, რომ უნდა დაამუშავოს ეს მოტანილი მასალა. ვიღაცას დავალება აქვს, რომ ამ დამუშავებული უნდა ჩაასხას იქ და მე მინახავს, მამა ჩემს ყავდა ფუტკარი და ზუსტად ვინა. ერთხელ ნახე, რომ რო ახსნა თავი, ესე ფუტკრების მთელი გუნდი იდგა და ფრთებს იქნევდნენ. იქ მეც არაფერს არ რას აკეთებენ მეთქი. ესენიო ანიავებენო ზედმეტი მჟავე წყლები რო ის უნდა წარმოგიდგენიათ, ანიავებენ იმას, რომ უნდა აორთქლონ წყლები, რომ თაფლი არ ამჟავდეს. ამიტომაც ფუტკრის ოჯახს გავს ჩვენი ეკლესია. ასე მოქმედებს ჩვენი ეკლესია, ასე მუშაობს ჩვენი ეკლესია და ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ყველა ერთნაირი იყოს. ღმერთმა როგორ შეიძლება ყველა ერთნაირი იყოს? წარმოგიდგენიათ ყველა, ვისაც იცნობ, ყველა რომ კაცრი მოძღვარი იყოს, წარგაუხსნელი და ასეთი მოძღვარი აუცილებელია, იმიტომ რომ მას ყავს თავისი მოთხოვნა გიმრეულს და ყავს ასეთი ვიღაცა პირიქით ისეთი ღიმილიანია, ცხოვრება გაგიხარდება მასთან ურთიერთობაში. ის თავის ფუნქციას ასრულებს, ის თავის ფუნქციას, როგორც იმ თაფლი მაშინ კეთდება, როცა მუშას მოაქვს, ის უნიავებს, ვიღაცა იქ ასხავს, ვიღაცა ბეჭდავს და ვიღაცას მარტო გამრავლება ავალია, მეტი არაფერი. ამიტომაც ჩვენც ასე უნდა შევხედოთ. ასე უნდა შევხედოთ პეტრედან და პავლედან გამომდინარეც კი. ერთი არის მოციქული, რომელიც უშუალოდ იცნობდა ქრისტეს, რომელზედაც დღევანდელი სახარება წავიკითხე და ქრისტე ეუბნება, შენ ხარ კლდე და ამ კლდეზე ავაშენებ სარწმუნოებას. მეორე ქრისტეს იცნობდა კი არა, მეორე ქრისტიანების მდევნელი იყო, ვინც ქრისტეს აღიარებდა და მას ეთაყვანებოდა. სტეფანე პირველ დიაკონის ჩაქოლვაში მონაწილეობას ღებულობდა, თვითონ ქვა არ უსვრია, მაგრამ იმ ტანსაცმელებს ყარაულობდა, რომლებიც მაშინ ესეთი წესი იყო, ქვით რომ ქოლავდნენ, ვისაც ქვა უნდა ესროლა, ტანსაცმელებს იხდიდნენ, იმიტომ რომ სისხლი არ შეშხეფებოდა, ტანსაცმელი ეხლა ჩვენარი გარდერობები მაშინ არ იყო. დღეს წუწუნებს ადამიანი ერთი 20 გამოსაცვლელი აქვს და ვაიმე რა ჩავიცვა არ ვიცი. მაშინ ერთი ქონდათ, ყველაფერი ყოველთვის ეს ეცვათ და ამიტომ რო არ შესხმოდათ ეს სისხლი და არ გაუწმენდევრებულიყვნენ ამ სისხლით, ამიტომ ტანსაცმელი პავლეს ფეხებთან დააწყვეს. პავლე ცოტა შორს დადგა, უყურებდა ამ პროცესს, როგორ ჩაქოლეს სტეფანე პირველდიაკონი, რისთვის, რომ ქრისტეს აღიარებდა. ქრისტეს როგორც მესიას მხსნელს ასე უწოდებდა. ასეთი იყო პავლეს ცხოვრება და სასწაულებრივად მოხდა მისი მოქცევა, სასწაულებრივად მოხდა, რომ გამოეცხადა მას იესო ქრისტე, დაბრმავდა პავლე, ხმა ესმოდა მხოლოდ და ასე მოხდა, რომ გახდა ის მერე ქრისტიანობის მდევნელობიდან ქრისტიანობის პირველი მხადაგებელი. ამიტომ ეს ორი სრულიად სხვადასხვა პიროვნება, სხვადასხვა ყველაფერში, მათ შორის იმაშიც, რომ პეტრეს ცოლი ყავს და პავლეს შეწირულია მთელი თავის ცხოვრება რაღაცა დღევანდელი გაგებით, ალბათ თქვენ რომ უკეთესა როგორც ბერობა, მონაზვნობა, დაახლოებით ესე რომ წარმოვიდგინოთ, ესე მიუძღვნა მან თავისი თავი ეკლესიას და ამ ცხოვრებას და არასდროს არ დაქორწინებულა. შესაბამისად, მასი ფსიქოლოგიაც სხვანაირია, იმიტომ რომ პეტრეს სიდედრი ყავს და პავლეს არ ყავს. ხო, ეხლა ეს კი შეიძლება ხუმრობად მოგეჩვენოთ, მაგრამ ფსიქოლოგია სხვანაირია ადამიანისა, ვისაც ყავს და ვისაც არ ყავს. ცოლი, სიდედრი და ასე შემდეგ, ცოლის თანათესაო და მის რა ქვია, ცოლის დები და ასე შემდეგ. ამიტომ კი გაგეღიმათ ეხლა, მაგრამ რეალობა ასეთია, ფსიქოლოგია სხვადასხვანაირია ადამიანისა და აბსოლუტურად სხვადასხვანაირები არიან. მაგრამ ნახოთ რატომ არის პეტრე კლდეს სარწმუნოებისა. დღევანდელ სახარებაში ასეთი რამ წერია, რომ ვინ გონივართო, საზოგადოებას ვინ გონივარო და მოციქულები ეუბნებიანო, ზოგს ილია, ზოგს ისაია, ზოგს იერემია, ასე შემდეგ. თქვენ ვინ გონივართო, ვინა ვარ მე? და პეტრე ყოველთვის ყველას ასწრებს. არა და ანდრია მასზე უფროსია. ანდრიამ მიიყვანა პეტრე იესოსთან, მაგრამ პეტრე არის მოციქულთა თავი და არა ანდრია. იქაც სხვათა შორის პავლესთანაც, პავლე და ბარნაბა დადიან სულ ერთად, მაგრამ ბარნაბას ასე არ განადიდებენ როგორც პავლეს. იმიტომ რომ ესენი სხვა რამეს აკეთებენ კიდე გარდა იმისა, რომ სამოციქულო ღვაწლია. და ამაზეც მოგახსენებთ აუცილებლად. ჯერ ის თემა დავამთავრებ. და პეტრე, როგორც ყოველთვის, ესეთი ემოციურია და ყოველთვის ყველას ასწრებს. ამოდგება და იტყვის: შენ ხარ ძე ღვთისა. ამ აღიარებას გააკეთებს პეტრე. და მაცხოვარი ეუბნება, რომ ნეტარ ხარ შენ, პეტრე, რადგანაც ეს სისხლმა და ხორცმა კი არ გამოგიცხადა, არამედ ზეციურმა მამამ. რას ნიშნავს ეს იცით, ჩემო ძვირფასებო? თქვენ ვინც ახლა აქ გახართ, იცოდეთ, რომ თქვენ სისხლმა და ხორცმა კი არ გამოგიცხადათ ეს, რომ აქ უნდა მდგარიყავით. ზეციური მამისგან, სული წმინდისგან მოგეცათ ეს მადლი, რომ აქ მდგარიყავით და ეს ამსახურებაში მონაწილეობა მიგეღოთ და ზიარებულიყავით. ასე რომ ამისთვის ძალიან დიდი მადლიერებაა საჭირო, რომ ეს აღიარება, რასაც პეტრე ამბობს, ჩვენ ამ აღიარებით ვართ ამ ეკლესიაში. და მე გეტყვით, პეტრეს პიროვნებას კი არ ეუბნება, რომ შენზეა დაფუძნებული ეკლესია. არა, პიროვნებაზე როგორ შეიძლება იყოს, თან შეიძლება იყოს და თან არ შეიძლება იყოს. ნახეთ, ცოტა შეიძლება აბსურდულად მოგეჩვენოთ, მაგრამ როგორ შეიძლება პეტრეზე იყოს დაფუძნებული, რომელი პეტრეც ცოტა ხანში, იცით რას ეტყვის ქრისტეს, რომელიც საუბარს დაიწყებს, რომ მე ახლა უნდა წავიდე იერუსალიმში და დამიჭერენ, შემიპყრობენ, ჯვარს მაცმევენ. გაიყვანს პეტრე გვერდზე და რას ლაპარაკობ, შენი თავი დაინდეო, არ წავიდეთო იერუსალიმში, ეუბნება და ერთი აბზაცით წინ რომ ეუბნებოდა, რომ შენ ხარ კლდე და ამ კლდეზე ავაშენებ ეკლესიას და მჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ მოერევიან, პეტრეს ხომ ეუბნება ამას? ეხლა მოუტრიალდება და ეუბნება, განვედ ჩემგან სატანა, რამე თუ კაცისასაზრახავ და არა ღვთისასავ. ამიტომაც როგორ შეიძლება იყოს პეტრეზე დაფუძნებული, ან პავლეზე, ან ვინმეზე საერთოდ. იცით რაზე არის დაფუძნებული ეკლესია? ეკლესია არის დაფუძნებული იმ სწავლებაზე, რომელიც წარმოთქვა პეტრემ, რომ შენ ხარ ძე ღვთისა, ვისაც ამისის ჯერა და სწამს, ეს არის სარწმუნოების კლდე, რომელსაც ვერ მოერევა ჯოჯოხეთის მჭენი. და არა ის, რომ პეტრე აღარ შეცდება, არა ის, რომ ჩვენ აღარაფერი აღარ შეგვეშლება. პეტრეს შეეშალა, თუმცა კი იქვე გვაჩვენა ამ შეცდომის გამოსწორება როგორ უნდა. ამისი მაგალითის თვალწინ დაგვიდო, რა თქმა უნდა. მაგრამ კიდე ერთი საოცარი მომენტია, რომლის გახსენებაც ძალიან მიყვარს. ეტყობა მე თვითონაც მჭირდება ასე და ამიტომაც მიყვარს, რომ იქვე პეტრეს ეუბნებიან, შენ მოგეცემაო ცათასასუფეველის გასაღებიო და ვისაც გახსნიო, გახსნილი იქნება ცათასასუფეველი მისთვისო და ვისაც დაკეტაო, დაკეტილი იქნება მისთვის ცათასასუფეველი. პეტრეს რომ ეუბნება, ამას სხვა მოციქულები არ იგულისხმებიან? რა თქმა უნდა იგულისხმებიან. სამოციქულო მსახურება არის ეს და სამოციქულო მსახურებას გადაეცემა ეს გასაღები, თუმცა კი კონკრეტულად პეტრე სხვა ადგილას სხვათა შორის სახარებაში ესეც წერია. მაგრამ აქ ამ კონკრეტულ შემთხვევაში რატომ იცით პეტრეს? იმიტომ რომ პეტრეა ერთადერთი იმ მოციქულთაგან, რომელსაც ისეთი შეცდომა მოუვა, რომელიც იუდას შეცდომაზე ნაკლები არ ყოფილა, მინდა გითხრათ. მან საერთოდ ხაზი გარდაუსვა იქამდე თუ აი ეს შემართება ქონდა, რომ მაცხოვარი ამბობს, რომ ეხლა მე შემეპყრობენ და ყველანი გაიქცევით და მე არასდროს მიგატოვებ და მე სულ შენთან ვიქნები და მე მზად ვარ დღეს ვერ მოკვდე. ასე აიფარებს თვალებზე ხელს და იტყვის საერთოდ არ ვიცნობ ამ კაცს, არც გამიგია ვინ არის. ასე რომ პეტრე, რომელიც ამ ყველაფრიდან გამოფხიზლდება, მას ხომ ახსოვს ეს სიტყვები, რომ გასაღები აქვს მიცემული სათასასუფევლისა და ამავდროულად უარყოფილი ყავს ქრისტე. ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? პეტრე თავის დაცემულობას ისე გრძნობს, მთელი ცხოვრება თვალზე ცრემლი არ შეშრობია. ეხლა ავიღოთ სხვა ნებისმიერი მოციქული, ნებავთ პავლე ავიღოთ, რომელიც ძალიან წმინდა ცხოვრობს, ნაზორეველია ფაქტიურად, ნაზორეველობა მაშინდელ იუდაიზმში იყო, შეწირულობა იყო კაცისა, რაღაცა როგორც მონაზვნური სახე, ესე უკვე კი მოგახსენეთ. ნებავთ იოანე ღვთისმეტყველი ავიღოთ, რომელზედაც აი მხოლოდ დიდ რაღაც დიდ საქმეებს და სიწმინდეებს აიკითხავს და პეტრეზეც აიკითხავთ, რომ აი ესეთი შეცდომა მოვიდა, მაგრამ გასაღები მას მიეცა. რატომ? მარტივი ამაზე პასუხი. თუმცა კი ალბათ ესეთ ჩვენს გონებაში არ მოვიდოდა წმინდა მამებს რომ არ კარნახათ, იმიტომ რომ პეტრესთან მოსული ადამიანი სხვანაირად მიიღებს შენდობას და იოანესთან მისული და პავლესთან მისული სხვანაირად. ნახეთ როგორ. პეტრე, რომელიც მიიღებს ადამიანს აღსარებაზე და ის თავის აღსარებას ჩააბარებს, პეტრე ეტყვის, ეგ რა არის? მე ისეთი შეცდომა დამემართა, შენ ჩემთან შედარებით წმინდა ხარ. ახლა იოანემ თავისი სიმაღლიდან რომ ჩვენ გაგვიკითხოს, სათასასუფეველში კი არა, ამ დედამიწაზე სიარულის უფლებაც არ გვაქვს. მაგრამ პეტრემ თუ გაგვიკითხა, რომელსაც გასაღები უჭირავს ხელში, იცი რას გეტყვის? შენ რა გიჭირს, მე ისეთი ცოდვა ჩავიდინე და ეს მაპატია უფალმა და შენც გაპატიებს. ამიტომ ნუ გეშისთვის აქვს ეს გასაღები პეტრეს. ამ სიხარულის მოსანიჭებლად აქვს პეტრეს ეს გასაღები, რომ შენ ადამიანო, რომელსაც გეშინია და ფიქრობ არ იცი რა იქნება ხვალ, პეტრე უნდა გაგახსენდეს, რომელიც გეტყვის, ნუ გეშინია, მე მაპატია და შენც გაპატიებს. ოღონდ შენ უნდა გინდოდეს ეს. თავარია შენ გინდოდეს, თავარია შენ მოხვიდე, თავარია შენ იყო ამ ურთიერთობაში და არ მოწყდე ამ სამოციქულო ეკლესიას. ასეთია მათი საოცარი ცხოვრება, ასეთია მათი განსხვავებულობა და თან ერთმთლიანობა, ეს სურათი უკაცრავად რომ ვამბობ, რაღაცა ხატზე ასე არ ითქმება, მაგრამ სურათივით რო აღიქვათ, რომ ესე ერთმანეთს არიან ჩახუტებული, ეს არის უფრო სათასასუფეველში ჩათვალეთ იქედან გადმოღებული ხატი, ვიდრე ის რომ ისინი ამ ქვეყანაზე ისინი კარგად ვერ უგებდნენ ერთმანეთს, იმიტომ რომ პეტრე წინა დაცვეთილებას კვლავ განაგრძობდა ქადაგებას და პავლე პირიქით ამბობდა, რომ საერთოდ ამაზე დავა მოუვიდათ, ამაზე მთელი ამბებია, განხილულია ეს ყველაფერი წერია წმინდა წერილში. ძალიან საინტერესო და მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ერთი იყო მართალი და მეორე არ იყო მართალი. ასეთი რამ ადამიანურად ყოველთვის ხდება და ეს არის ცოცხალი ეკლესია. ამას ქვია ცოცხალი ორგანიზმი. და არა ის, რომ ყველა ერთნაირები უნდა ვიყოთ, ჩამოვაყალიბოთ რაღაცა კრიტერიუმები, რომ ვისაც 100 აცვია და 100 აცვია მხოლოდ ის ხონდება და ჯინსიანი და კედებიანი ახალგაზრდა ვერ შევაცოთ. არ შეიძლება ასეთი აზროვნება, არ შეიძლება ასეთი ლაპარაკი. ყველას აქვს მიცემული შანსი, ყველა მოხმობილია. აი ეს ზარისხმა ყველას ესმის და ვის როდის გაეხსნება ის გულის კარი, რომ იტყვის, შენ ხარ ძე ღვთისა პეტრესავით, რომელსაც მამა გამოუცხადებს და არა სისხლი და ხორცი, ჩვენთვის ეს უცნობია. ამიტომაც არა განკითხვით, არა თითის გაშვერით, არა ვიღაცის ესე იგი ყურით მოყვანით ეკლესიაში, არამედ ლოცვით, სინანულით, სიხარულით, რომ პეტრეს უჭირავს ეს გასაღები ხელში და მისი წმინდა ლოცვებით ჩვენ ყველანი ღირსნი კი არა ვართ, მაგრამ სათასასუფეველისთვის ვილტვით, აი ესეთი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრება, ჩემო ძვირფასებო. მათი ცხოვრება უნდა იცოდეთ კარგად, მათი ეპისტოლეები უნდა იცოდეთ. ორი კათოლიკე ეპისტოლე აქვს პეტრეს დაწერილი, 14 ეპისტოლე აქვს დაწერილი პავლეს და მე მინდა რომ თქვენ ამას კითხულობდეთ. ყოველ დღე თუნდაც თითო რაღაცა ფრაზას. მე მართლა გეუბნებით, რაღაც აკვიატებასავით მაქვს ეს, რომ დილით რომ გავიღვიძე პირველი თუ არ გადავშალე რაღაცა წმინდა წერილი, არ შეიძლება. აი დღეს გულწრფელად გეუბნებით, აი რაღაცა რაც გადამეშალა ის წავიკითხე, იმიტომ რომ ჩქარობდი, მოვდიოდი და პავლე მოციქულის ეპისტოლე იყო ასეთ რამეს წერს რა. თავისუფლებისთვის ხართო მოწოდებულიო. ოღონდო ეს თავისუფლება ხორცის საამებლად არ გამოიყენოთ. ამიტომ ეს თავისუფლება, ჩვენ რომელი თავისუფლებას მოგვეცა, არა ხორცის სიამისათვის, არამედ იმისთვის, რომ გავთავისუფლდეთ ნამდვილად ცოდვებისაგან და შეუერთდეთ ცათა სასუფეველში ვიხაროთ მათთან ერთად. აი ესე ყოფილიყო ჩვენი თავისუფლება. ამინ. გალოცვილი და გახარებული გამო. თქვენთან.